ბორჯომელი პატარა ჩემპიონი კიდევ ერთხელ გამარჯვებისთვის დააჯილდოეს. ბორჯომის სასპორტო სკოლაში მოჭადრაკე ბარბარე შონიას თასი, მედალი და სიგელი გადაეცა. მან გოგონებს შორის თავის ასაკობრივ კატეგორიაში საერთაშორისო საჭადრაკო ფესტივალ ბათუმი 2021-ში იასპარესა. მასთან ერთად მონაწილეობას იღებდა 13 მოჭადრაკე. ბარბარემ 7-დან 7-ვე ქულა დააგროვა და პირველი ადგილი დაიკავა. COVID პანდემიის პირობებში ბარბარეს ონლაინ ჩემპიონატების შემდეგ ფიზიკურ სივრცეში ტურნირი პირველი იყო. ძალიან გამეხარდა რომ გამოაცხადეს ბოლოში პირველ ადგილზე რომ გავედი და ძალიან მეხაროდა რომ თავიდან რომ მოვიგე 7-დან პირველი პარტია და ასე რომ გავაგრძელდა ბოლოს დასვლა 7-დან 7 პარტიით. მოგებით. პანდემიის შემდეგ რო დავიწყე რეალურად თამაში, ბავშვებს ვეთამაშებოდი პირისპირ და ზოგი ბავშვიც გავიცანე. მონაწილეობდა მისი და ცელენეც და ბორჯომიდან წარმოდგენილი ვიყავით ასე ორი ბავშვით. ბარბარამ დაიკავა პირველი ადგილი, 7-დან 7 ქულა იყო, 7 ტური იყო, არც ერთი წაგება არ ქონდა. ელენემ 7-დან 3 ქულა იყო, მაგრამ პატარა არის ის შედარებით, 6 წლის ასაკის არის. ბორჯომის სასპორტო სკოლამ დააფინანსა ორივე ბავშვი, როგორც ბარბარე, ასევე ელენე და ძალიან მიხარია, რომ გავამართლოთ არა მარტო ჩვენი რეგიონის და კონკრეტულად სასპორტო სკოლის იმედები, არამედ ჩვენი მწვრთნელების და ჩვენი თანამოქალაქეებს. კიდევ ერთხელ გვიწევს ესეთი დაჯილდოება ჩვენი პატარა მოჭადრაკის, ჩვენი ბარბარე შონიასი, რომელმაც კიდევ ერთხელ გვასახელა, ასახელა ბორჯომი, ბორჯომის მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, ბორჯომის სასპორტო სკოლა, სადაც აგრძელებს და აგრძელებს ვარჯის და გახდა ბათუმის საერთაშორისო ფესტივალის 2021-ის გამარჯვებული. ეს სასიამოვნოა იმითაც, რომ უკვე იმ რამდენ ტურნირზეც მიიღო მონაწილეობა ბარბარემ, აბსოლუტურად ყველაში გაიმარჯვა და ეს მიუთითებს მის მართლაც სტაბილურობაზე და ძალიან დიდ ნიჭზე და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრჯერ გვასახელებს ბარბარე. ბარბარე შონია საქართველოს ჩემპიონია ჭადრაკში. აგვისტოში მას მორიგი ონლაინ ჩემპიონატი ელის. მსოფლიო კადეტთა ტურნირზე ბარბარეს ასპარეზობა 16 აგვისტოს მოუწევს. პატარა მოჭადრაკე მონაწილეობას 10 წლამდე ასაკობრივ კატეგორიაში მიიღებს.